მეგობრებო, და დღეს გიბრუნებით მორიგი Brawl Stars-ის თამაშით. დღეს არ ვითამაშებთ, გვექნება unboxing და ასევე დაბლა 10 თაიერი მაქვს გასახსნელი, როგორც ხედავთ. მაქვს ერთი big box-ი და 1 2 3 4 5 6 7 8 ჩვეულებრივი ყუთი. ამიტომ თქვენ მანდ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასევე გააზიარეთ თქვენს მეგობრებთან. ნუ მოკლედ, დავიწყოთ თროფი ხრუადებიდან. გავხსნი 600 განორმაგებას Brawl Box. ნუ ამით ამას გავაძლიერებ რაზე. მოდი მივუმატოთ ბარლის. კი, რადგან გადავიყვანთ მალე მეხუთე ფაზაზე, გავხსნათ ეს და მოდი ჯერ დავიწყოთ ამ არა, გავხსნათ ტიკი. არა, ჯერ მოდი unboxing-ი გვქონდეს და დავიწყოთ. ნუ იმედია დღევანდელ ვიდეოში შანსია, მაგრამ მე მაინც მჭირა რომ რამე ამოვა. მიდიქთ ხო? ამაში უნდა გაამართლოს. მიდი, 6 6, არა 5. ვერაფერი. Brawl Box-იც ვერაფერი. ავიღოთ 20 ჯემი და გვაქვს უკვე 50 big box-ი. Brawl Box-ი, ნუ ვერაფერი და ბოლო ჩვენი შანსი. უნდა დავარდეს აუცილებლად რამე. ნუ მეგობრებო, ვერაფერი ვერ დავაგდეთ, რაც ჩემთვის ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეგ არაფერი, გავხსნით ტიკს. და ესეც ასე არის მერვე ტროპი როადიდან ბრავლერი. კარგია, რადგან გადავიდეთ 4100-ზე. ახლა გავაძლიერებ ბარლის, გადავყვან მეხუთე ფავერზე, გავაძლიერებ დარილსაც. ესე, რადგან ფული გვაქვს საკმაოდ ბევრი, 2307 და მყავს 19 ბრავლერი. სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ის გარდა და იმედია შემდეგში გაგვიმართლებს. ნუ მეგობრებო, ვაპირებ რომ 25 თაიერიდან გადავიდე 30-ზე და 35-ზე რომ გადავალ მეგობრებო, ისევ მექნება მერე unboxing-ი 10 თაიერის და ისე და ჩემი და დღეს სად ილაპარაკებს ის, მასაც აქვს Brawl Stars-ი და მოდი დავიწყოთ თამაში, მე მეყოლებ ტიკი, მოდი შენ აიღე ნინო. ფაიფერი, რადგან ყველაზე დაბალი იყავს. ესეც ასე და დავიწყებთ თამაშს და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდებით მეგობრებო, ვხსნით აი ამ მეორე ყუთს და იქით არის ფენი. გამიჭედა ცოტა არ იყოს და ამას ყუთი აი 9-ზე. ნინო, ეცადი რომ ითამაშო შორიდან. აქ უეჭველი ბოტები არიან. რადგან ორივეს დაბალრანკიანია, ორივე ბრავლერი დაბალრანკიანია და დიდი შანსით მოგებთ. ძალიან გავს ცოტა არ იყოს და დატოლი დახტა და მე 2 HP ვარ. აი ეგ power cube-ით და წავიდეთ. რასა ყველა დადის ტიკი? დინ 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 დინ. ეს ჩემი და იყო. მიდი, მიდი, დაეწია და ტყუილად რატო ხმარობ ნინო? სუპერს. უკვე. მოკვდა ელ პრიმო. ვაიმე, რა ვერ მოვკალით, შვილო. უყურე, რა ნაკლია. არა უშავს, არა უშავს და ბუმ. მესამე წასვლა. ნუ მეგობრებო, ვითამაშეთ ესე. დაგიბრუნდებით მომავალ ხედში. ნუ მეგობრებო, შევედით შემდეგ მატჩში, მაგრამ ჯერჯერობით ვითამაშოთ Brawl Ball-ს და ბურთი გვიჭირს ჩვენ ჯერჯერობით. ეს ბროქი და პენი რა შვება? არ ვიცი. და ამ ბაგვის გამო გარდი იქით ნინო. არა, პასი არ მისცე. გაბაგვის გამო კვდებით და ვკვდებით ტელეფონი, ესე იგი უკვე დიდი ხანია ეს ტელეფონი რაც მაქვს და ვეღარ აზნოვნებს. ლამაზად რო ვთქვათ. ნუ იმედი მაქვს მალე შევიძენთ ახალ ტელეფონს. მოკლედ მეგობრებო, ყველამ დაწერეთ ვიდეოს ბოლოს იმაში კომენტარებში თუ რომელ თასებს ხართ. ნუ ეს არის ჩემი მინი აქაუნთი. და ვარ ჯერჯერობით 4000 თასზე და რას აკეთებ ნინო? მადლობა. გაიტანე. საღოლ. ოჩახ ნინო. ჩემს კარგადაც კი ითამაშე. ჩავაგზავნე ახლა ჩემი ტყვეები, გავუშვათ სუპერი. აი ესე, ესეც ასე და არ გამოიყენო სუპერი არა. ესეც ასე. ჩავთავთ შემდეგ ვახს და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, ბაუნთი შემდეგი მაპით, როგორც ეს არის ბაუნთი. იმედი მაქვს ისევ და ისევ მოვიგებთ, რადგან ჩემი და კარგად თამაშობს ჯერჯერობით, მოერიდე. აიჰილე და მერე გამოდი. ანუ თუ ესე რა სუპერი აივსე. სუპერი აივსე. სიცოცხლე იმატე. ოპა, კარგი იყო დაინამაიკი. კარგია. მე კედლის უკან გავარ და ისე ვუშვებ, რადგან არც ერთმა არ გამარტყას, არც ერთმა ბრაულერმა. ნუ ბო რას აკეთებს, ვერ მივხვდი. ესე შემთხვევაში მოკა ესეც ასე. ჩავაქროთ აქ ჩემი ისინი. საღოლს დაინამაიკ. ფუჩქებში იმალება თუ რამეა, ეგრევე უშვებს თავის სუპერს. აგე, ეხლა სუპერი და გავუშვებ. რადგან იქნებოდა რომელიმე მოვკლა და რატო ბაგავს მეგობრებო? ნუ პენი ინაწილებს აქეთკენ. უნდა დამიცვათ და სუპერი ისთვის გამოიყენა ჩემმა და ვერ მივხვდი. ახლა ჩავაქნებ აქ და მეგონა რომელიმეს მაინც გარტყავდა, მაგრამ ვერა. არა უშავს. ეგ არაფერი. ოპა, აუ მე მეგონა რომ მემალები თქო ბუჩქებში და ჩანდი. თქვენ მანამდე მეგობრებო არ დაგაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მალე მინდა რომ ავიდეთ 30 გამომწერზე. ნუ 30 გამომწერამდე ცოტა ხანი გვიკლია, მაინც და მაინც 8 გამომწერი და ესე ასე მოიგეთ. ჩემი და მე ჩურჩულება რა ყველა ხელში ვიგებთო. ნუ მისად შესაძლებელი მაქვს ალბათ ვიდეოს ბოლოს ამის შევასრულებთ, აუ რაღაცა მიგზავნის, მაგრამ აჰა, იყოს კაი. ეხლა ვინც ვითამაშ ალბათ იქ არის და ისევ და ისევ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვაგრძელებთ ისევ და ისევ სხვა მეპით, მაგრამ ვითამაშებთ ეხლა. ჰეისტს, რადგან ტიკის შესანიშნავი ბრავლერია ჰეისტში, ტიკი, ბარლი და დაინამაიკი და მოგვეპარა მაქსი. აგერ ჩავაგდებ ჩემ ტყვიებს, რათა გავანადგუროთ მალევე. ნუ ჯერჯერობით ცუდად გვაქვს საქმე. ეხა აგერ ჩავაგდებ ჩემს ტყვიებს. ესე გავტეხავთ. აგერ გადავაგდებ ხა და აფეთქდება. ნუ გვიკლებენ თასებსაც, პროცენტებსაც, ცუდი არის საკმაოდ. ჩემ ადამ ეხა ჭკვიანურად ითამაშა და ჩააგდო აქ თავისი სუპერი, რადგან მალევე განადგურებულიყო. მეგობრებო, ზოგიერთ ვიდეოში თუ დამაკვირდებით ლაპარაკის დროს ენამებ მე, რადგან ვერ ხვდები რას ვლაპარაკობ და ისე ვთამაშობ დაშტერებული. ფიქრობ რა გითხრათ. მოდი ნინო, მიდი მიხედე მაგას. ჩაურტყი ერთი. ესე. არა. აგერ ჩავაგდოთ. ესე. აგერ ესე ჩავაგდოთ. ნუ ჯერჯერობით არც ისე კარგად გვაქვს საქმე, რადგან 9% უკლიათ ჩვენ მოწინააღმდეგეებს, რომ გაგვანადგურონ. ესე იგი, ჩემი და ვეღარ მივიდა დაცვაზე თამაშობს. ერთი მხრივ კარგიც არის, მაგრამ ჩვენ ვერ გვეხმარება და ამიტომ ვერ ვიგებთ ისე კარგად. და ალბათ წავაგებთ, ალბათ კი არა, წავაგებთ უკვე. არა, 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 არა. არა, მაინც წაგებული გვაქვს. მეგობრებო, დრო იწურება. არა უშავს, ჩემ აზრით მაინც კარგი ხელი იყო. ჩემ მაინც კარგი ხელი იყო, რადგან ცოტა მაინც ჩამოვკელით HP-ს, სულ არაფერს მაინც ვიპირა და მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე გააქტიურეთ ძალისღრი ლაიქი და გააზიარეთ. ასევე დაწერეთ კომენტარებში თუ ვინამდენ თასზე ხართ და რა ბრავლერები გიყვართ. დაგებრუნებით მომავალ შეხვედრამდე. ბოლო თუ გაითიშე ხა..